Демократия საქართველოში ამ ლოზუნგი დაახლოებით 20 ქართველმა ამერიკელმა აქტივისტმა რეიგანის სახელობის ბიბლიოთეკასთან დემონსტრაცია სწორედ მაშინ მოაწყო, როდესაც საქართველოს პრეზიდენტის სიტყვით გამოდიოდა. აქციის მონაწილეების განცხადებით ისინი სააკაშვილის დიქტატურას და არადემოკრატიულ რეჟიმს აპროტესტებენ. სამწუხაროდ სააკაშვილი ერთპიროვნულად მართავს ქვეყანას ტირანიის ქვეშ და არღვევს ადამიანის უფლებებს. პრეზიდენტ რეიგანს შერცხვებოდა მისი და რაც მან გააკეთა თავისი სამშობლოსთვის აცხადებს დემონსტრაციის ორგანიზატორი.